მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემი სთორები ვინც ნახეთ Instagram-ზე და Facebook-ზე, ნახავდით რომ შევიძინე ნუკი კოსმეტიკში ერთ-ერთი პროდუქტი, ეს არის ანგელოზის ცრემლები და მოკლედ აქამდე არ დამიტესტია მაკიაჟთან ერთად და ეხლა გავემზადები, უნდა გავიდე და აუცილებლად გავურევ ამას სხვა პროდუქტთან ერთად და სახეზე ვნახავ როგორია. აუცილებლად გაგიზიარებ, რამდენად მომეწონა, რამდენად კარგად დაჯდება სახეზე და როგორია, მოკლედ ვნახოთ მართლა ისეთი კარგია როგორც აქებენ თუ არა. სანამ უშუალოდ პროდუქტს გამოვიყენებდი, მანამდე სახე კარგად დავიტენიანე, გამოვიყენე ჩემი Estee Lauder-ის დამატენიანებელი, შემდეგ თვალების ქვეშაც წავისვი კრემი, ასევე მზის დამცავი და მხოლოდ ამის შემდეგ გადაურიე ერთმანეთში Charlotte Tilbury-ის და Nuki Cosmetics-ის ეს ანგელოზის ცრემლები, ერთად კარგად დაურიე. იყო ძალიან ესეთი თხევადი მასა, რომელიც ძალიან მარტივი იყო წასასმელადაც და თქვენ თვითონ ხედავთ კადრში, როგორი მბზინავია, როგორი პრიალა არის სახე. გაჩვენეთ როგორც დახურულ სივრცეში, ანუ ოთახის შუქზე, ასევე შემდეგ დღის შუქზეც გადავიღე და ვეცადე ყველანაირად, რომ კარგად მეჩვენებინა, ანუ ისე ბევრად კიდე უფრო ლამაზია, არ ვიცი, ვერ აღიქვავს კამერა ესე კარგად. სახე პრიალებს, გაქვთ, არ ვიცი, გაკრიალებული. აი ძალიან ლამაზია მართლა, ზოგადად ჩემმა გამომწერებმა იცით და ნუ ვინც ახალია, გეტყვით რომ ფილტრს არასდროს არ ვიყენებ. არც ერთ ვიდეოში და მით უმეტეს ამ ვიდეოში, რა თქმა უნდა, არ გამომიყენებია და თქვენ თვითონ ნახავთ, როგორ ლამაზად, ბზინვარედ ჯდება სახეზე. ყველა კანის ტიპი ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, თუმცა ჩემი გამოცდილებით მე ძალიან მომეწონა, ჩემ სახეზე ძალიან კარგად დაჯდა და ვისაც მოხწონთ ესეთი მბზინავი, ბრჭყვიალა სახის კანი, მათთვის არის იდეალური ჩემი დიდი რეკომენდაცია.